ESP-ს განა მადლიერების კვირეული მინდა გითხრათ რომ გიორგობისთვეში ნოემბერში უკვე ტრაიციათაც იქცა. ეს არის დაწყებული და ამოქოქილი ჯერ კიდევ 2019 წელს. Თუმცა ESP-ს ლოიალურ ერთგულ მომხმარებლებს ბრენდი 50%-იანი ფასდაკლებით დავაზობს. Ის მრავალფეროვან ასორტიმენტში სხვადასხვა პროდუქტებს 2020-ში მადლიერების ყველაფერი ეს ყველაფერი მადლიერების კვირეულით გაგრძელდა და ასე დარჩა. Da, მომხმარებლების ადმიეთ მადლიერების გამოხატვის მიზნით ტარდება და ყველაზე ცნობილ ასეულობით ბრენდის სრულ ასორტიმენტზე რეალურად 50%-იანი ფასდაკლება ხდება. Ტრაიციას ჩვენც არ ვღალატობთ, რომ წლიდან წლამდე, წლის განმავლობაში სხვადასხვა თემებზე, მაგრამ დღეს აი ამ კონკრეტულ თემაზე მოვიწვიოთ ESP-ს წარმომადგენელი. Ჩვენთან ერთად არის ნათია ხაბეიშვილი. Საქმიანი საზოგადოება მას იცნობს, ნათია არის PSP საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი და მე მას მივესალმები დილავშიტობის. დილავშიტობის მივესალმები. Ამ დღევანდელ დღესაც გილოცავთ, ვიცი რომ ემზადებოდით, იმიტომ რომ ტრადიციისთვის ტრადიციას აქვს ერთადერთი ალბათ ბევრ სხვა დადებითან ერთად, მაგრამ ერთი პოზიტიური რაც არის საქმიანი თვალსაზრისით რომ იულია მისთვის მომზადება, განჭვრეტა. Წელსვითია ეს ყველაფერი, ნათია, განსხვავებული. Როგორ ჩამოაყალიბეთ, მოდი თუ გინდა დავიწყოთ ეს ტრადიცია და წელს როგორ გაგრძელდა? სიამოვნებით, მოხარული ვარ რომ მომხმარებლის თქვენ სტუდიაში ვარ, მომხმარებელს დღეს შევუჯამებთ, ასე ვთქვათ, როგორ ჩატარდა ჩვენი მადლიერების კვირეული, თუმცა როგორც ძანეთ 2019 წელს დავიწყეთ, ეს რაღაცა პირველი პრეცედენტი შეიქმნა საქართველოში, რომ რეალურად 50%-იანი ფასდაკლება მომხმარებელს შეეძლო სრულ ასორტიმენტზე. Თან მოგეხსენებათ 50%-თან დაკავშირებით როგორი ამბავია, ფასებთან და იქ მოუმატებდნენ და მერე დააკრებდნენ. Ჩვენმა მომხმარებელმა ყველაფრის ფასი ძალიან კარგად იცოდა და რეალურად მოსულ მომხმარებელს რაც იცოდა იმ ფასის ნახევარი დახვდა და ეს იყო ძალიან ესეთი რაღაცა დიდი ბუმი გამოიწვია მომხმარებელში. ჩვენი იდეაც ეს იყო, რომ რაღაცა გარკვეულწილად ყოველთვის ვცდილობთ, რომ ჩვენი მადლიერება, ჩვენი ერთგული მომხმარებლისადმი სხვადასხვა ფორმით გამოხატოთ, თუნდაც იმითი, რომ მათთვის საინტერესო და საჭირო პროდუქციით გავამდიდროთ ასორტიმენტი, თუნდაც იმითი, რაც ლოიალობის ბარათი შემოვიღეთ, გათამაშების საკმაოდ დიდი პროექტით და ყველანაირად ფასდაკლების დღეებით, განსაკუთრებული შეთავაზებებით, ფრანგული კვირეულით, რომელიც ასევე ტრადიცია უკვე 6 წელიწადია გრძელდება და აი ეს იყო რაღაცა განსხვავებული, რა შეგვიძლია გავაკეთოთ და საბედნიეროდ მთელი მსოფლიო ნოემბრის ბოლო ხუთშაბათს აღნიშნავს მადლიერების დღეს და გადავწყვიტეთ, რომ ეს მადლიერების მსოფლიო დღესთვის დაგვემთხვია, ასე ვთქვათ, ეს ჩვენი შეთავაზება, რომ უფრო გასაგები ყოფილიყო და ძალიან გამჭვირვალე, რომ ეს მხოლოდ მადლიერების გამოხატულება იმ ერთგულებისთვის, რომელსაც ფაქტიურად ყოველთვიურად 2 მილიონი მომხმარებელი ჩეს ჩვენი ქსელის მიმართ და თავისი ოჯახის აფთი აქად ირჩევენ და ეს დამოკიდებულება იყოს სწორედ აი ამითი განპირობებული და თავდაპირველად ეს იყო 2 დღე მადლიერების დღე და 2019-ში 2 დღე მადლიერების დღე და გაგრძელდა მერე პარასკევით, რომელიც ასევე მსოფლიოში ცნობილი ხო რაღაცა Black Friday-ის ხო Black Friday-ის დღე არის და 2 დღე გაგრძელდა. Მერე მოგეხსენებათ მოცემულობა 2020-ში მსოფლიოში სრულიად განსხვავებული იყო და რეგულაციიდან გამომდინარეც ცოტა უხერხული იქნებოდა, რომ 2 დღის განმავლობაში ძალიან ბევრი მომხმარებელი ერთბაშად ვერც მოხვდებოდა აფთიაქში და ნუ რაღაც ეს რეგულაციის გათვალისწინებით საკმაოდ და რთულ რაღაცა მექანიზმს შექმნიდა ეს ყველაფერი და ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ეს რაღაცა კვირეულზე გადაგვენაწილებინა და მთელი კვირის განმავლობაში სხვადასხვა ბრენდებზე ვთავაზობდით ამ ფასდაკლებას. Შემდეგ უკვე ჩამოყალიბდა კვირეულად და ეს უკვე ტრადიციად იქცა და გულწრფელად გითხრათ, მომხმარებელი ელოდება. შარშანაც იყო ესეთი წინასწარ კითხვები, რომ წელსაც ხომ გექნება. ანუ კავშირი შედგანათია. რა თქმა უნდა, კი და წელსაც აი ძალიან დიდი დინი იყო და საკმაოდ ადრე, ერთი კვირით ადრე 18-ში წინა ხუთშაბათს დავიწყეთ ეს ყველაფერი და დღევანდელი დღის საღამოს ჩათვლით, 25 ნოემბრის ჩათვლით, მომხმარებელი
ძალიან ბევრ ასეულობით მხოლოდ კოსმეტიკურ ბრენდზე იღებს განახევრებულ ფას და რაც მთავარია სრულ ასორტიმენტზე და ამასთან ერთად მუდმივად კიდე რაღაცა გარკვეული ცვლილებებია მაგალითად გუშინ ჩაირთო ფას დაკლება და გუშინ და დღეს მოხარება შეუძლია ძალიან ცნობი მსოფლიო კვების დანამატებზე ისარგებლოს ასევე განახევრებული ფასი. Ანუ კოსმეტიკა არ არის მაგრამ კოსმეტიკა არ არის მხოლოდ ეს არის გუშინ და დღეს და ემატა სოლგარი პილეჟე ამ ვილაბი და ნიუ ნორდიკი რაც მსოფლიოში ცნობილი კვების დანამატებია და ჩვენი მომხარებელიც მას ძალიან ელოდებოდა ასევე ეს მოიცავს პირის ღრუს ბრენდების სრულ ასორტიმენტს და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ცნობილი და წარმატებული ბრენდები არის ჩვენთან მათ შორის ერთ-ერთი წლევანდელი სიახლე თქვენს ეთერშიც იყო სტუმრად მოსული ქალბატონი და იმდენი ბოდიში ვიხდი ამ სტუმრიანობის გამო არა რას ლაპარაკობთ არ გემახსოვრებთ მაგრამ ჩვენ კარგად გვახსოვს იმიტომ რომ ძალიან სასიამოვნო შეხვედრა შედგა და თქვენი ეთერის საშუალებით გაიცნო ეს პროდუქტი პირველად მომხარებელმა ნათია 2019-ში აი ეს ამოქოქილი კვირეული იძლევა ალბათ პესპესთვის რაღაცების დაშენების საშუალებას იმიტომ რომ ერთის ხრივ იყო კოსმეტიკაზე ხოლო და ეგერ წელს გაჩნდა კვების დანამატებზე და რა თქვენი აზრით ეს კვირეული რომელიც PSP-მ მადლიერების კვირეულად დაატრანსფორმირა ტრადიციად ერთის ხრივ ჩამოყალიბდა მაგრამ ის რაღაცა გაფართოების საშუალებასაც იძლევა ასორტიმენტზე იმიტომ რომ ხა 2 მილიონი მომხმარებლისთვის აი ამ კომფორტის შექმნა ცოტა ისეთი ამბავია რა მორგება უნდა კომფორტული არის ისიც რომ კვირეულია და რაღაცა კონკრეტულ დღეს არ ელოდება ადამიანი და ხა პარასკევი როგორც არ უნდა გიხაროდეს ცოტა რთულია როცა მუშაობ რო ვთქვათ რაღაცა მერე იცით რომ ძალიან დიდი რაოდენობის ადამიანი ვთქვათ შეიძლება მოვიდეს ერთ დღეს და თან შაბათ კვირაც რო არის ამაში ჩართული ძალიან მნიშვნელოვანია მომხმარებელს და მიიღო ეს ხო მომხმარებელს მიიღო მომხმარებელმა და ბაზარმაც მიიღო ჩვენ და საბედნიეროდ ანუ ასე ვთქვათ რაღაცა სრულად ფარმაცევტული სექტორი სხვადასხვა ფორმით ჩაერთო ამ იმაში და რეალურად გამოვიდა რომ კარგი ტენდენციის დამერგავები გამოვდექით და მომხარებელი ამთი მხოლოდ მაყოფილი რჩება, როდესაც მას არჩევანის საშუალებაც აქვს და მრავალფეროვანია ეს ყველაფერი. PSP-ს მადლიერების კვირეული შეგვიძლია თუ არა მოუნათლოთ ნათია, როგორც წინა საშობაო, წინა საახალწლო, ასე ვთქვათ, აქციებამდე ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური რა მიუხედავად იმისა, რომ თქვენ არ ვიცით საკმაოდ ისეთი სიხშირით გაქვთ აქციები მუდმივად სხვადასხვა მიმართულებით. მუდმივად გვაქვს გულწრფელად გითხრათ ეს რაღაცა ფასდაკლებაც თავიდან რაღაცა ხო ისეთი ცოტა უფრო მოგრძალებული ციფრებით დაიწყო და რეალურად ახლა უკვე მომხმარებლისთვის 50-ის გარდა ფასდაკლება უკვე ფასდაკლება აღარ აღიქმება. მაგრამ მიუხედავთ ამისა შეგვიძლია ჩავთვალოთ რომ ეს პრესა ახალწლო ამბავი თუმცა ახალი წლის წინ მოგეხსენებათ ასევე გრანდიოზული შეთავაზებებია ხოლმე და ახალწელს ჩვენ ვცდილობთ რომ რაღაცნაირად ფორმა შეუნარჩუნოთ ამ ყველაფერს და რაღაცა ესე თვითდინებით არ მიდიოდეს რომ ყველაფერზე რაღაც ერთიანად მუდმივად იყოს საახალწლოდ უფრო მეტი აქცენტი გაკეთება აი ამ ნაკრებებზე რომელიც სასაჩუქრეა და მომხმარებელმა უკვე წლებია შეიყვარა PSP როგორც საჩუქრის არჩევის მარტივი საშუალება იმიტომ რომ ძალიან ბევრი სასაჩუქრე ნაკრებია ძალიან მრავალფეროვანი ასორტიმენტია ქალის მამაკაცის ბავშვის და ეს ბავშვების საჩუქრების ესეთი განსხვავებული თემაც ასევე ძალიან სიამოვნებით მიიღეს და რაც მთავარია კიდე სხვადასხვა შესაძლებლობის ფარგლებში, ანუ ყველას შეუძლია თავისი შეხედულების და ფინანსური შესაძლებლობის ფარგლებში არჩიოს თავისთვის სასურველი საჩუქარი. დიდი მადლობა ნათია. წარმატებული დღე. ნათია ხაბეიშვილი, PSP საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი და მადლიერების კვირეულთან დაკავშირებით, რომელიც PSP უკვე მესამე წელიწადია ტრადიციას ამკვიდრებს, ამ საუბრის ვიდეო ვერსია სულ რამდენიმე წუთში ნახავთ.